კახიკალაძე ისაუბრებს მერის შეთავაზებაზე ამ ადამიანების მისამართით. ბატონო კახი, თქვენი შეთავაზება როგორი იქნება იმ ადამიანების მისამართით? პირველ რიგში მინდა მიუსამბობრო. პირველ რიგში მინდა მიუსამბობრო დაღუპული სპეცდანიშნულების რაზმის ოჯახს, მშობლებს, საქართველოს. ის მომეც კაბელი დრო ჩემი რა კაბელი დრო ველი პარტი ბატონო კახი რამდენად დიდია ამ ადამიანებს მერი არა გასაკეთებელი ახლოს მომავალში მოგახსენ შესაბამისი სამსახურები მუშაობს ბატონო კახი კი ბატონო